საშინელებათა ჟანრის ფილმებში ალბათ ყველას გვინახავს გარდაცვლილი ადამიანები, რომლებიც საკუთარ დაკრძალვაზე ან მორგში იღვიძებენ. შეიძლება არ იცოდეთ, მაგრამ ასეთი შემთხვევები რეალობაშიც ხშირად მომხდარა. ამ ეპიზოდში იმ ადამიანების შესახებ მოგიყვებით, რომლებიც გონზე საკუთარ დაკრძალვაზე მოვიდნენ. ალბათ რთული წარმოსადგენია თუ რას გრძნობენ ის ადამიანები, რომლებიც ხედავენ თუ როგორ დგება ფეხზე გარდაცვლილი ადამიანის საკუთარი დაკრძალვის დროს. სწორედ ასეთი რამ გამოსცადეს ზიმბაბვეს ერთ-ერთი ქალაქის მაცხოვრებლებმა. რამდენიმე წლის წინ 34 წლის მამაკაცი, რომლის სახელიცაა ბრაიტონ დამაზანტე, ექიმებმა გარდაცვლილად გამოაცხადეს. გარდაცვალების მიზეზად ის დიდხნიანი ავადმყოფობა დასახელდა, რომელმაც მამაკაცზე საშინლად იმოქმედა. მისი დაკრძალვის დღეს უამრავი ადამიანი შეიკრიბა, მაგრამ ერთ მომენტში მათ შენიშნეს, რომ გარდაცვლილი სხეულმა მოძრაობა დაიწყო. ამ ფაქტით შეძრწუნებული ადამიანები ყველა მიმართულებით გაიქცნენ, რადგანაც მათ ეგონათ, რომ გარდაცვლილი სხეულში დემონი ჩასახლდა, მაგრამ ცოტა ხნის შემდეგ აღმოჩნდა, რომ რეალურად შეცდომა ექიმებმა დაუშვეს. ნათესავებმა ბრაიტონის სასწრაფოდ კლინიკაში გადაიყვანეს, სადაც ის კვლავ აპარატზე შეაერთეს. საოცარია, მაგრამ 2 დღის შემდეგ ის სრულიად გამოჯანმრთელდა. დაახლოებით 15 წლის წინ 59 წლის ქალი ფოგელია მუჰამედზიანოვა მთელ მსოფლიოში პოპულარული გახდა მას შემდეგ, რაც ის საკუთარ დაკრძალვაზე გონს მოიგო. ამ შემთხვევაშიც ყველაფრის მიზეზი ექიმების შეცდომა გახდა. დაკრძალვის დღეს ქალი სასაფლაოზე გადაიყვანეს. მას შემდეგ, რაც მისი კუბო მიწაში ჩაუშვეს, ქალი გონს მოიგო და ყვირილი დაიწყო. ის სასწრაფოდ კლინიკაში წაიყვანეს, მაგრამ ნათესავების სიხარული დიდხანს არ გაგრძელებულა. კუბოში გამოღვიძება ქალისთვის ზედმეტად შოკის მომგვრელი აღმოჩნდა, რის გამოც მისმა გულმა ვერ გაუძლო და 12 წუთის შემდეგ ქალი რეალურად გარდაიცვალა. მისმა ნათესავებმა ექიმებს სასამართლოში უჩივლეს, რადგანაც მათი თქმით, რომ არა ექიმების შეცდომა ქალი გადარჩებოდა. ეთიოპიის მაცხოვრებელი ჰირფნეგერო მძიმედ დაავადდა, ამიტომაც მისი გარდაცვალება არავის გაჰკვირვებია. დაკრძალვის დღეს, მას შემდეგ რაც ახლობლები კაცს დაემშვიდობდნენ, უეცრად კუბოდან კაკუნის ხმა გაისმა. ადამიანთა უმეტესობა სასწრაფოდ გაიქცა, მაგრამ დარჩენილებმა კუბო გახსნეს და მამაკაცი იქიდან ამოიყვანეს. აღმოჩნდა, რომ კაცი გონს რამდენიმე საათის წინ მოიგო, მაგრამ ის იმდენად იყო დასუსტებული, რომ მას ყვირილი არ შეეძლო. ექსპერტების მტკიცებით, ნეგერო კომაში იყო, მაგრამ ექიმები ამას ვერ მიხვდნენ. სამწუხაროდ, ამ შემთხვევიდან 2 თვის შემდეგ ის რეალურად გარდაიცვალა. 55 წლის მალიკი მწყემსი იყო, რომელიც ინდოეთის ერთ-ერთ შტატში ცხოვრობდა. ერთ საღამოს ის სახლში არ დაბრუნდა. როდესაც მალიკი იპოვეს, აღმოჩნდა, რომ მას გონება ჰქონდა დაკარგული. ნათესავებმა იფიქრეს, რომ კაცი გარდაიცვალა, ამიტომაც ისინი დაკრძალვისთვის მოემზადნენ. დაკრძალვის დროს ერთმა ადამიანმა შეამჩნია, რომ თითქოს მალიკი თავს ამოძრავებდა. კაცი სასწრაფოდ კლინიკაში გადაიყვანეს. ექიმების თქმით, მას ძლიერი ციებ-ცხელება ჰქონდა. სწორედ ამის გამო მან გონება დიდი ხნით დაკარგა. წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც სამზარეულოში შედის და იქ საკუთარ გარდაცვლილებებს ხედავს, რომელიც საჭმელს მშვიდად ამზადებს. ასეთ დროს გულის შეტევა შესაძლოა ნებისმიერ ადამიანს დაემართოს, რადგანაც ასეთი შემთხვევები ალბათ მხოლოდ საშინელებათა ჟანრის ფილმებში გვხდება. ჩინეთში 95 წლის ლისი უფენი ექიმების თქმით, მისი გარდაცვალებიდან 6 დღის შემდეგ თავახტილი კუბოდან ამოვიდა. ოჯახის წევრები ვარაუდობდნენ, რომ გონების დაკარგვის შემდეგ მიღებული თავის ტრამვა მისთვის ფატალური აღმოჩნდა. ამიტომაც მათ დაკრძალვის ცერემონიისთვის მზადება დაიწყეს. საბედნიეროდ, ქალის კუბო დახურული არ ყოფილა. სწორედ ამიტომაც შეძლო ქალმა იქიდან ამოსვლა. დაკრძალვამდე ერთი დღით ადრე ქალის მეგობრებმა და ნათესავებმა სახლში ცარიელი კუბო აღმოაჩინეს. ცოტა ხნის შემდეგ კი ერთ-ერთმა ნათესავმა სამზარეულოში მაგიდას თავმჯდომი ქალი დაინახა. ქალმა თქვა, რომ მას დიდი ხანი ეძინა. ამიტომაც ის სამზარეულოში საჭმლის მოსამზადებლად შევიდა. მოგვიანებით ექიმმა ქალი გასინჯადა და ასკვნა, რომ მან ხელოვნური სიკვდილი გადაიტანა. ლუდმილა სტებლიცკაიას შემთხვევა უნიკალურია, რადგანაც ის იმ ქვეყნიდან არაერთხელ, არამედ ორჯერ დაბრუნდა. 2011 წელს ქალი ტომსკში მდებარე რეგიონალურ კლინიკაში გადაიყვანეს, სადაც მან რამდენიმე დღე გაატარა. გარკვეული დროის შემდეგ ლუდმილას შვილმა ანასტასიამ კლინიკაში დარეკა, რათა ქალის მდგომარეობა გაერკვია, მაგრამ ექიმებმა მას უთხრეს, რომ ლუდმილა გარდაიცვალა. დანაკარგისგან შეძრწუნებულმა ოჯახმა დაკრძალვისთვის მზადება დაიწყო. მათ ეს სამწუხარო ინფორმაცია ნათესავებს შეატყობინეს, მაგრამ როდესაც გოგონა მორგში გვამის გამოსატანად მივიდა, მას უცნაური ხმა შემოესმა. აღმოჩნდა, რომ ქალი ცოცხალი იყო და მას 3 დღე მორგში გაეტარებინა, მაგრამ ეს ისტორია ასე არ დასრულებულა. 2012 წელს ლუდმილა, რომელსაც გულის პრობლემები ჰქონდა, ისევ კლინიკაში აღმოჩნდა. ამ შემთხვევაშიც ექიმებმა დაასკვნეს, რომ ის გარდაიცვალა, მაგრამ მათ შეცდომა ამჯერადაც დაუშვეს. ქალი გონზე რამდენიმე საათის შემდეგ მოვიდა. ტონი აჰლი ოჰაიოში მცხოვრები მექანიკოსი იყო, რომელიც 2013 წლის 4 აგვისტოს კლინიკაში მოხვდა. მისი მდგომარეობა რამდენიმე საათის განმავლობაში სტაბილური იყო, მაგრამ საღამოს მისი გულისცემა გაჩერდა. რამდენიმე წარუმატებელი მცდელობის შემდეგ ექიმებმა დაასკვნეს, რომ ის გარდაიცვალა. მომხდარისგან გაოგნებული ტონის 17 წლის შვილი პალატაში შევარდა. ის ყვიროდა, რომ მამას სიკვდილის უფლებას არ მისცემდა. რამდენიმე წუთში ტონიმ თვალები გაახილა. ექიმებმა რეანიმაციისთვის საჭირო პროცედურები მომენტალურად განაახლეს. რამდენიმე დღიანი დაკვირვების შემდეგ ტონი კლინიკიდან გაწერეს.
2007 წელს ვენესუელას მკვიდრი კარლოს კამეხო სერიოზულ ავარიაში მოყვა. შემთხვევის ადგილზე მისულმა ექიმებმა ჩათვალეს, რომ მამაკაცი მიღებული ტრამვებისგან გარდაიცვალა. მაშინ, როდესაც მორგში მის გაკვეთას აპირებდნენ, კარლოსმა მოძრაობა დაიწყო. ის თითქოს წამოდგომას ცდილობდა. აღმოჩნდა, რომ ექიმებმა შეცდომა დაუშვეს და კარლოსი უბრალოდ უგონოდ იყო. საბედნიეროდ ის მალევე გამოჯამრთელდა. კარლოსმა საკუთარი გარდაცვალების ცნობა კლინიკიდან წამოიღო და ყოველი ინტერვიუს დროს ის ამ ცნობას ჟურნალისტებს ყოველთვის სიხარულით უჩვენებს. ტომარაში გახვეულმა 60 წლის მის სელესტრინომ მორგში საკმაოდ დიდი ხანი გაატარა. ქალი იქ მას შემდეგ აღმოჩნდა, რაც ექიმებმა ჩათვალეს, რომ ის ორგანიზმში შეჭრილი ინფექციისგან გარდაიცვალა. 3 დღის შემდეგ მისმა შვილმა გადაწყვიტა, რომ ის ქალს უკანასკნელად ნახავდა. მალევე გოგონამ აღმოაჩინა, რომ ქალი სუნთქავდა. ექიმებმა ის სასწრაფოდ გასინჯეს და მიხვდნენ, რომ ქალი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. ამის შემდეგ მის სელესტრინო კლინიკაში დააბრუნეს. 66 წლის ჩინეთის მოქალაქე ჯანდეიანი ნამდვილად განსაკუთრებული ადამიანი იყო. ერთ დღეს მას თავში უცნაური იდეა მოვიდა. მან საკუთარი დასაფლავება მოაწყო, რათა გაეგო თუ რამდენი ადამიანი მივიდოდა მასთან გამოსამშვიდობებლად. ჩინურ კულტურაში გარდაცვლილების საფლავებს ხშირად სტუმრობენ, რადგანაც ითვლება, რომ მათ გარკვეული მოთხოვნილებები აქვთ, რომელთა დაკმაყოფილებაც მუდმივად აუცილებელია. დაკრძალვაზე 40,000-ი და 100-მდე ნაცნობი თუ მეგობარი შეიკრიბა, მაგრამ დეიანი მაინც უკმაყოფილო იყო, რადგანაც მისი თქმით, დაახლოებით მისი 20-მდე მეგობარი დასაფლავებაზე არ მივიდა. ამის შემდეგ კაცმა მათთან ურთიერთობა სამუდამოდ შეწყვიტა. 2019 წელს ირლანდიის არმიის ვეტერანის შეი ბრედლის დაკრძალვაზე საკმაოდ უცნაური შემთხვევა მოხდა. შეისახლობლები სასაფლაოზე მის უკანასკნელ გზაზე გასაცილებლად შეიკრიბნენ. მალევე კუბოდან კაკუნის ხმა გაისმა, რასაც თან ჯარისკაცის ხმაც ერთვოდა. გამომიშვით, აქ სიბნელეა, სასწრაფოდ გამომიშვით აქედან, ამბობდა შეისხმა. დამსწრეთა განწყობა მალევე შეიცვალა. მათ სიცილი დაიწყეს. ეს ისტორია წინა ისტორიებისგან იმით განსხვავდება, რომ შეი საკუთარი დასაფლავების დროს გონზე არ მოსულა. როგორც აღმოჩნდა, ჯარისკაცმა იცოდა, რომ ის კვდებოდა. ამიტომაც მან წინასწარ დიქტოფონზე ერთგვარი მიმართვა ჩაწერა, რათა მის დასაფლავებაზე დამსწრეთა ხასიათი მცირედით მაინც უკეთესობისკენ შესვლილიყო.